ne, gaiti ra. Gogo. Gaiti, gaiti. Gaiti ra, ifit ga khoi. Ჩვენ ზვიად გამსახურდიას ოჯახის წევრებმა დღეს 2014 წლის 31 მარტს გადავწყვიტეთ საქართველოს პირველი პირების სახელზე ასევე საქართველოს მთავარი პროკურორის და სახალხო დამცველის სახელზე შევიტანოთ განცხადება რათა ზვიად გამსახურდიას საქმეზე აღძრული საქმე გაგრძელდეს და მიყვანილ იქნას ლოგიკურ დასასრულამდე. Erzim çumun var e, zmatak rebuni. Eri sapit sarra inzgit odebs.
უკდავ საქმისთვის ჯვარზე ვნებული სასუფეველში შეხვალ ვიცოდე ოდეს აძართა შედრკა მწირველი და მიემალა ხრუბლებს უფალ შენ აღემართევითა პირველი დაშრეტილ წმენის ჭირის უფალ ქრისტე მოგმადლა ცის გასაღები და სერაფიმთა ხაიროვნება არ წამს მონღოლის ნატრაბახები და არც მარდოხეს ყალბის ცხოვრება ოსტანი წუხარე სახის არ დაგვითრგუნავს სხვა თავუფლება დანო და ძმანო უფროსებო ხელი სუფალმო დღეს ერთად ვართ და ნურც მერე დავიშლები დავრჩეთ მერაბისა და ზვიადის ლაშქრა ვიცხოვროთ ისე რომ გქონდეს უფლება ჩვენ სოცნებებსა და სიზმრებში წინ მიგვიწოდეს თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი აუ დარიდ მომაძალ ხანაჯალა სელადა ესე კაცი ერუსალიმიდან იერიშიანს მიდიოდა და ესხნენ კაჩაღები, რომლებმაც ასაცმელი გახადეს, დაჭრეს და წავიდნენ. ის კიცოცხალი მკარი მიატოვეს. შემთხვევით ოთხმა მხელმა ჩამოიარა იმ ადგილას, დაინახა იგი და გვერდი აუქცია. რათა უთალმან ღმერთმან ჩვენმან დაწესო სული მისი სადაც ამართალნი განისვენებენ შენება და ხურთება მისი სულ